მოგესალმებით ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი, მე თემოინა სარიძეობარ. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ ახალციხის საკრებულოს 2023 წლის საქმიანობა შეაფასა, გაუარესებული საჯარო ინფორმაციის გაცემის პრაქტიკა, სუსტი ზედამხედველობა მერიაზე, ეს მცირედია იმ მიგნებებისა, რაც თქვენ მოკვლევებმა გამოავლინა. ჩვენი გადაცემის სტუმარი დღეს იქნება თამნავ ჩიძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ახალციხის ოფისის კოორდინატორი. მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მივესალმებით თქვენს მსმენელსა და მაყურებელს. თამუნა, მსგავსი კვლევა თქვენ გასულ წლებშიც გაგიკეთებიათ და არაერთხელ შეგიფასებიათ ახალციხის საკრებულოს საქმიანობა, თუმცა ახლანდახანს გამოქვეყნებულ კვლევაში ვერ ვიტყვით, რომ ისეთი ინფორმაციულია, როგორიც იყო თქვათ გასული კვლევები, თუმცა ამას აქვს გარკვეული მიზეზები. თქვენს კვლევაში აღნიშნულია, რომ გავკვეთრათ გაუარესა ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულომ საჯარო ინფორმაციის გაცემა და ჩვენ პირველი კითხვის პრინციპში ეს იქნება ამ მხრივ რა ჩვენა თქვათ თქვენმა გამოცდილებამ ამ კვლევაზე მუშაობისას. მადლობა. დიახ, ზოგადად ჩემს პრაქტიკაში ეს თქვენს ეთერში ადრეც მითქვამს, ახალციხის საკრებულო იყო ის სტრუქტურა, ორგანიზაცია, დაწესებულება, რომელიც საჯარო ინფორმაციას თითქმის ყოველთვის დროულად გვაწვდიდა და თითქმის ყოველთვის სრულყოფილად, მაგრამ ბოლო ორი წელია ეს პრაქტიკა აბსოლუტურად შეიცვალა. მათ ჩვენ შარშან, როდესაც იგივე ანგარიშზე ვმუშაობდით, არ მოგვეწოდეს საკრებულოს ხდომის ოქმები, მიუხედავად იმისა, რომ სამჯერ მივმართეთ წერილობით და ისევე როგორც შარშან, წელსაც მათ არ მოგვეწოდეს ინფორმაცია სრულად. მაგალითად, მათ არ მოგწერეს ახალციხის საკრებულოს დეპუტატები რამდენჯერ წარსკნენ მაგალითად მოხსენებით საკრებულოს წინაშე, ან მაგალითად საკრებულოს რომელმა დეპუტატმა დაიბარა ახალციხის მერიის რომელი თანამდებობის პირი საკრებულოში, ან დაუშვათ რომელმა დეპუტატმა გაგზავნა წერილობითი შეკითხვები ახალციხის მერიაში. ისინი გვწერენ ძალიან ზოგადად, რომ აი მაგალითად ახალციხის მერიის თანამდებობის პირები მონაწილეობენ ხოლმე ახალციხის საკრებულოს ხდომებში, რომ ასევე სიტყვით მოსაზრებებს ხშირად გამოთქვამენ დეპუტატები და ასე შემდგომ, ანუ ისინი შემოიფარგლებიან მხოლოდ და მხოლოდ ძალიან ზოგადი პასუხით. მაგრამ ეს ფაქტობრივი გარემოები არ. დიახ, დიახ, რა თქმა უნდა, და ერთი ჩემთვის რაც შეიძლება ითქვას რაღაცნაირად ახალი იყო, ის ინფორმაცია, რასაც გვაწვდიდნენ, არ იყო სრული. მაგალითად, ჩვენ ვითხოვდით ინფორმაციას, თუ რამდენჯერ მისცა ახალციხის საკრებულომ ახალციხის მერს თანხმობა ისეთი გარიგების დადებაზე, რომელიც აღემატებოდა ახალციხის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის გადასახადების 5%, და გვითხრეს, რომ ასეთი იყო მხოლოდ ერთი აწყური ტყემლანის გზა, რომლის ღირებულებაც შეადგენდა 1,768,000 ლარს, თუმცა ახალციხის ჩვენი ადგილობრივი თვითმმართველობის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციით ნახეთ, რომ ასეთი მეორე შესყიდვაც არსებობდა, ეს იყო 6,000,000 ლარზე მეტის შესყიდვა, რომელიც ახალციხეში ავტობუსების შესყიდვისთვის, ესე ვთქვათ, გაფორმდა. გარდა ამისა, ახალციხის საკრებულომ ჩვენ მოგვწერა, რომ საკრებულოს თანხმობით უსასყიდლოდ გადაეცა ქონება აწყურში სამშენებლო კოლეჯის ასაშენებლად, კოლეჯ კონსტრუქტორს, მაგრამ ჩვენ ვნახეთ შემდგომ, რომ რეალურად გადაეცა კიდევ ერთი ქონება უსასყიდლოდ იგივე კოლეჯს, უკვე ეს ვალეში, სტალინის ქუჩაში ჩაზე არასასოფლო მიწაზე და არსებული შენობებით. გარდა ამისა, მაგალითად საკრებულო მოგწერა, რომ 2023 წელს ახალციხის საკრებულოში არ წარმოდგენილა, ბავშვებთ, წინადადება რომელიმე კონკრეტული იურიდიული პირის ლიკვიდაციის ან რეორგანიზაციის შესახებ, არადა შეპესე სერვისის ლიკვიდაცია, რეორგანიზაცია საკრებულოს თანხმობით სწორედ 2023 წელს დაიწყო. ასევე
ახალციხის საკრებულო მაგალითად არ მოგვაწოდა სრულყოფილი ინფორმაცია დეპუტატების მიერ ხდომების, როგორც საკრებულოს, ასევე კომისიის ხდომების გაცდენების შესახებ, მათ 10 დეპუტატის შესახებ არ მოგწერეს. თავიდან ვფიქრობდი, რომ ეს 10 დეპუტატი ხომ არ იყო ისეთი დეპუტატი, რომელიც არც ერთ ხდომას არ აცდენდა და ამ ლოგიკით ხომ არ იხელმძღვანელეს თქო, მაგრამ როდესაც შემდგომ ჩავხედე ამ 10 დეპუტატის მიერ შევსებულ ანგარიშებს, წლიურ ანგარიშებს, მათ ნაწილს მაგალითად კომისიის ხდომები ჰქონდა გაცდენილი, როდესაც მაგალითად პირობითად თუ გამართა ხდომა, კომისიის ხდომა 7, ის წერდა რომ დაესწრო 5, ხო? შესაბამისად ამ ლოგიკით ვერ ვიხელმძღვანელებდით ჩვენ შემდგომ ანგარიში ავსახეთ ამ 10 დეპუტატის მონაცემებით გაცდენებთან დაკავშირებით, ვიხელმძღვანელეთ მათივე ანგარიშებიდან აღებული ინფორმაციით, ოღონდ ეს ცხადია ვერ იქნებოდა სრულყოფილი, იმიტომ რომ დეპუტატი ანგარიშს წარადგენს და ავსებს ყოველი წლის 1 ნოემბრამდე, ჩვენ გვჭირდებოდა ინფორმაცია 2023 წლის იანვრიდან დეკემბრამდე ბრიჩათვლით და ცხადია ნოემბრამდე შევსებულ ანგარიში ვერ მოხდებოდა ნოემბრის და დეკემბრის ხდომები, აქედან გამომდინარე ეს ინფორმაცია იყო არასრული. საინტერესო არის როგორ ეჭობთ, ეს იყო თქვათ ნაკლები კომპეტენციის გამო, რომ თქვათ ნაკლოვანებით მოწოდებული იყო ინფორმაცია, თუ ეს იყო უბრალოდ ნება, რომ შექმნილიყო თქვენთვის ხელოვნური ბარიერები, იმიტომ რომ საჭირო ინფორმაციის გაცემაში წესით ბარიერები არ უნდა იქნებოდეს, იმიტომ რომ კანონი ავალდებულებს საჭირო უწყებას ნებისმიერ პირს მისეს ის ინფორმაცია, რაც მას ხელთ გააჩნია და არის საჭირო. დიახ, ჩემი აზრით მე ვფიქრობ ასე, რომ მაგალითად როდესაც ისინი გვეუბნებიან, რომ საკრებულოს დეპუტატები სიტყვით ხშირად გამოდიან ან თანამდებობის პირები ჩართულები არიან საკრებულოს ხდომებში და ასე შემდგომ, მგონია რომ ამ ნაწილში ისინი შეგნებულად არ გვაწვდიან ინფორმაციას, იმიტომ რომ ჩემი მოსაზრებაა, იმიტომ რომ ალბათ ქართული ოცნების არც ერთ დეპუტატს წერილობითი შეკითხვები არ გაუგზავნია ახალციხის მერიაში და ჩვენ ვითხოვდით, რომ თუ დავშვათ ასეთი წერილობითი შეკითხვები არსებობდა, ვის მიემართებოდა ეს შეკითხვები და რამდენად სრულყოფილი პასუხი მიიღო ამა თუ იმ დეპუტატმა. მგონია, რომ ასეთი არ არსებობდა 2023 წელს ქართული ოცნების დეპუტატების მხრიდან. ასევე მგონია, რომ ისინი არ აქტიურობენ საკრებულოს სხდომებზე და ესეც არ უნდათ, რომ საჯაროდ გამოჩნდეს და ამიტომ არ გვწერენ ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას და ასევე თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ 2023 წელს არ დაუბარებიათ არც ერთი თანამდებობის პირი ახალციხის საკრებულოში დეპუტატებს რაიმე კონკრეტული საკითხის განსახილველად. ცხადია, ჩვენ აქ არ გულისხმობთ იმას, როდესაც რომელიმე კონკრეტული პირი თვითონ მიდის საკრებულოში და რაღაცა კონკრეტული საკითხის შესახებ მსჯელობენ. და სწორედ ამას ეყრდნობა ჩვენი დასკვნა, რომ საკრებულოს ზედამხედველობა არის რეალურად ფორმალური ხასიათის. და აი კითხოთ გაცდენებზე საკრებულოს დეპუტატების მიერ. არის 86 გაცდენა და მხოლოდ მათგან 7 იყო საპატიო. დიახ, 7 იყო საპატიო. ცოტა არ არის ჩემი აზრით დაფიქსირებული გაცდენები და უნდა ითქვას, რომ ყველაზე მეტად საკრებულოს ხდომებს აცდენენ ოპოზიციური პარტიის დეპუტატები, მაგალითად ასეთი გახლავთ ლიდერები არიან ბესიკო ქრომელიძე და იოსებ დემეტრაძე, ხო, გვარი არ შემეშალოს. შემდგომ როგორც მახსოვს მოდის ასევე დავით ახალკაცი და ქართული ოცნების დეპუტატებიდან ყველაზე მეტის ხდომა, თუ არ ვთვლები, 6 აქვს გაცდენილი უკვე ზაზა მელიქიძეს. მადლობა. საკრებულოს ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია მერიაზე ზედამხედველობა რო არის, ამაზე საუბრობთ, ხო? აი რა უფლება მოსილება აქვს ზოგადად საკრებულოს, რომ განმარტოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, იმიტომ რომ საუბრობთ, რომ არ მომხდარა თქვათ მერიის რომელიმე სამსახურის ან თავად მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელის დაბარება და საკრებულოში მათი განმარტების ან ახსნის მსმენელ გარკვეულ საკითხებზე. რატო არის მნიშვნელოვანი ამ პროცესის განხორციელება იმისთვის, რომ როგორც საკრებულოს, ისე მერიის მუშაობა შედგეს, ასე ვთქვათ. დიახ,
კანონით საკრებულოს მოვალეობა, ვალდებულება, ესე ვთქვათ, მთავარი ფუნქცია არის ის, რომ მან უნდა აკონტროლოს ახალციხის მერი, მერია, მისი თანამდებობის პირები და მისი იურიდიული პირები. მან უნდა გაუწიოს ზედამხედველობა ბიუჯეტის ხარჯვას და ასე შემდგომ. ამიტომ ეს პროცესი შეიძლება განხორციელდეს სწორედ იმ გზებით, რაც უკვე აქამდე ჩამოთვალეთ, ხო? თუმცა ჩვენ მხოლოდ ვიცით, უკვე მოგახსენებთ, რომ დავუშვათ, არ დაუბარებიათ მერიის თანამდებობის პირები საკრებულოში და ასე შემდგომ, და ასევე ჩვენ ანგარიში გვიწერია, რომ საკრებულოში წარდგენილი 105 საკითხიდან 105-ვე საკითხი საკრებულოს სხდომებზე გავიდა და აქედან 105 საკითხიდან ჯამში მხოლოდ ერთი იყო ისეთი, რომელიც მერიას უკან დაუბრუნდა, ოღონდ ეს სხდომაზე გატანამდე იყო. საბიუჯეტო კომისია მერიას დაუბრუნა უკან 2024 წლის, ანუ მაშინ მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტი და აქ ითხოვა ცვლილებების შეტანა. საკრებულომ გვაცნობა, რომ ორი წინადადება იქნა გათვალისწინებული საკრებულოს კომისიის მიერ მითითებული, მაგრამ რომელი ორი, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ინფორმაცია არ მოგვაწოდეს. თუმცა როდესაც ჩვენ ვუყურებთ, თუ ვინ არის ახალციხის მერიის შესყიდვებსა და შესყიდვებში ჩართული და ასევე ვინ ყიდულობს ახალციხის მერიის გაყიდულ მქონებას, უკვე ცალსახაა, რომ ამ საკრებულოს რეალურად გაუჭირდება, რომ შეასრულოს ის ფუნქცია, რა ფუნქციაც მას კანონით აქვს დაკისრებული. და ახლა ამაზეც აუცილებლად კითხავთ, აქვე დავამატებ, რომ საინტერესოა, რატო არ გამართა საკრებულოში რაიმე განსაკუთრებული სხდომა, თუნდაც ერთ საკითხად რატო არ იყო განხილული აუდიტის ანგარიში, რომელიც იყო საკმაოდ კრიტიკული და შვიდი თვე გავიდა აუდიტის ანგარიშის გამოქვეყნების შემდეგ და საჯარო განცხადებამ განმარტება საკრებულოზე, არც მერს და არც საკრებულოს რომელიმე წევრს არ გაუკეთებია, რატომ მოხდა ასეთი ძიმე შედეგები. აი, ახლა ბოდიში დავაზუსტებ, საკრებულ აუდიტის ანგარიში გამოქვეყნდა 2024 წელს, ხო? 2024 წელს, მაგრამ ჩვენი ანგარიში მოიცავს 2023 წელს. შესაბამისად 2024 წლის მუშაობას შევაფასებთ უკვე 2025 წელში. ხო, თუმცა ხო, ახალციხის საკრებულოს რაიმე გადაცდომა არ გამოუვლენია, არც ინტერესთა კონფლიქტი არ გამოუვლენია, მაშინ როცა ჩვენ წლების განმავლობაში ვწერდით ახალციხის საკრებულოს 4 დეპუტატის სახელმწიფო შესყიდვებსა და მათი ოჯახის წევრების კომპანიების შესყიდვებს. ერთია ახლა, იმიტომ რომ ხო, საპირისპირო ზემოთყოლეს თქვენს მიერ წინ წლებში გაკეთებული და ახლაც დარწმუნებული ვარ მიმდინარე კვლევები, რომ თანამდებობის პირები ან მათი ოჯახის წევრები ხშირად მონაწილეობენ სახელმწიფო შესყიდვებში ან მიიღებენ სახელმწიფოსგან სხვადასხვა სახის ქონებას. თუმცა მაგასაც ვერ მოხდა საკრებულოს საქმიანობის ხელსაწიაში, ასე ვთქვათ. დიახ, დიახ, ახალი არ არის ის, რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, ამაზე თქვენს ეთერშიც გვისაუბრია, ჩვენს ანგარიშებში ყოფილა საკრებულოს ანგარიშებში და ამ თემების შესახებ ცალკე ბლოგებია ჩვენთან გამოქვეყნებული, მაგრამ ამ შემთხვევაში მოგახსენებთ, მხოლოდ 2023 წელს კონკრეტულად ზაზამელი ქიძემ და მისმა კომპანიამ 72000 ლარზე მეტი მიიღო მხოლოდ ახალციხის მერიიდან და მისი იურიდიული პირებიდან. ასევე საკრებულოს დეპუტატმა გელა ჭალიძემ და მისმა ორმა კომპანიამ მხოლოდ ახალციხის მერიიდან და მისი იურიდიული პირებიდან 2023 წელს მიიღო 11000 ლარზე მეტი და ზოია ბალიაშვილის და ნოდარ ტალახაძის ოჯახის წევრების კომპანიებმა 3-3 მილიონ ლარზე მეტი მიიღეს და ჯამში 6 მილიონ ნახევარი ლარი გამოდის, რაც ახალციხის საკრებულოს დეპუტატების ოჯახის წევრების კომპანიებს დაერიცხათ ახალციხის მერიიდან და მისი იურიდიული პირებიდან. როდესაც ჩვენ შარშამ ლაპარაკობდით მაგალითად გელა ჭალიძის კომპანიების შესახებ საკრებულოს ხდომაზე, ერთ-ერთმა დეპუტატმა განაცხადა, რომ აი ეს ხომ ახალი ამბავი არ არის, გელას მაღაზიები აქვს ბევრი წელია და აქ დარღვევა რა არის და ნუ აქ სალაპარაკოც რა შეიძლება იყოს. აქ ამბავი ის არის, რომ როდესაც მაგალითად გელა ჭალიძეს როგორც დეპუტატს, ხო, როგორც დეპუტატი ხალხმა აირჩია იმისთვის და მისი ფუნქცია და მოვალეობა
არის ის, რომ უნდა აკონტროლოს მაგალითად ახალციხის იურიდიული პირები, პირობითად ავიღოთ IP ახალციხის ციხე, ახალციხის ციხე უშუალოდ გელა ჭალიძეს ურიცხავს ფულს, მის კომპანიებს არიცხებათ ფული და IP-ები, ვიცით რომ ფინანსდება ახალ ჩვენი ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან, ხო? და აი ამაზია სწორედ ლაპარაკი, ნუ ზაზამელიქიძესთან დაკავშირებით ახალი რა უნდა ვთქვათ, ხო? ახალი თქვენგან გავიგეთ ის, რომ სამხრეთის კარიბჭის მასალიდან, რომ მის კომპანიას 2023 წელს სურში წყალი გაუკეთებია, როგორც ქვეკონტრაქტორს და ასევე თქვენს მასალებში წავიკითხე და როგორც ადგილობრივები გვეუბნებიან, მაგალითად სურში წყალი თურმე არ მოდის და ყოველას არ მიეწოდება ეს წყალი. ყოველ შემთხვევაში, იქ სადაც გაკეთდა, ხო? საინტერესოა 2023 წლის განმავლობაში ახალციხის საკრებულოს დეპუტატებში თუ დაისვა საერთოდ საკითხი და თუ კითხეს, აი მერიის თანამდებობის პირი თუ არ დაიბარეს, ზაზამელიქიძეს თუ მაინც კითხეს, რომ აი წყალი იქ რო გააკეთე რაღაცა პროექტი რო შეასრულე, ხალხს წყალი არ მიეწოდება და რაშია საქმე, ხო? ეს არის რომ რეალურად ეს ადამიანები უზით გვერდით და აქედან გამომდინარე ბიუჯეტის ფული ერიცხება და ბიუჯეტის ფულის ხარჯვის კონტროლს უბრალოდ ეს ადამიანები ვერ განახორციელებენ, ფაქტია, ხო? და აღსანიშნავია რომ აი როდესაც მუნიციპალიტეტი აფორმებს გარკვეულ ხელშეკრულებას კომპანიებთან, ისინი ორივე მხარე აწერენ დოკუმენტს ხაზს, რომ არ იყოფებიან ერთ მათთან ინტერესთა კონფლიქტში. თქვენ ხშირად ავლენთ ხოლმე მსგავს შემთხვევებს, სადაც არის დიდი ეჭვები, რომ მსგავს შემთხვევაში ინტერესთა კონფლიქტი არის და არის კორუფციული გარიგების რისკებიც. თუ აპირებთ თქვათ ამ ანგარიშით მიმართოთ კიდევ ერთხელ ანტიკორუფციულ ბიუროს იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ იქნება დაინტერესდნენ თქვათ საუბრობა შემთხვევაში. დიახ, კონკრეტულად ამ ანგარიშის შემდგომ ჩვენ ამას არ ვაპირებთ, ეს არ გაგვიკეთებია, მაგრამ ოთხივე შემთხვევაში, რომლებსაც ვისაუბრე, ჩვენ ანტიკორუფციულ ბიუროში გაგზავნილი გვაქვს წერილები შესაძლო კორუფციულ სქემებთან და ფაქტებთან დაკავშირებით და აქედან მხოლოდ ერთთან ზაზამელიქიძესთან მიმართებაში იყო გამოძიება დაწყებული, რაც დღემდე არ ვიცით საბოლოოდ რა შედეგამდე მივიდა, მხოლოდ ის ვიცით, რომ ახლა ზაზამელიქიძე არის ახალციხის საკრებულოში დეპუტატი, მაგრამ მარტო ახალ სახელმწიფო შესყიდვები არ არის ის სარგებელი, რასაც რეალურად ახალციხის საკრებულოს დეპუტატები მერიიდან იღებენ. სახელმწიფო ქონება. დიახ. სახელმწიფოს ახალციხის მერიამ გაყიდა 8 არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწისნაკვეთი, საკრებულოს თანხმობით 9-ია, ისე ელექტრონულ აუქციონზე ვერ გაიტანდა და 8 მიწისნაკვეთიდან 4 იყიდა ისე ახალციხის საკრებულოს დეპუტატმა, ან მისი ოჯახის წევრმა, ან ახალციხის მერიის თანამდებობის პირთან დაკავშირებულმა ადამიანმა და ეს არის ჯამში გაყიდული მიწის 78% და 4 ნაკვეთიდან 3 გაიყიდა უკონკურენტოდ. ეს გახლავთ მაგალითად იგივე გელა ჭალიძე, რომელიც იღებს სახელმწიფო შესყიდვებს ახალციხის მერიიდან. ასევე ქონების კომისიის ხელმძღვანელი გახლავთ ზოია ბალიაშვილი და მისმა შვილმა იაკო ბალიაშვილმა იყიდა ერთ-ერთი მიწა ასეთი ახალციხის ში არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწისნაკვეთი და კობა ბალიაშვილს თავის მხრივ 9.5 მილიონ ლარზე მეტი შესყიდვები აქვს სატყეო სააგენტოდან მიღებული. ასევე მიწა იყიდა ახალციხეში საკავშირო სამშენებლო სამართლო ნომერი 2-ის დირექტორის მეუღლემ, ასევე მეწილეც გახლავთ ავთანდილ კაჭკაჭიშვილი და აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ავთანდილ კაჭკაჭიშვილი გახლავთ ქართული ოცნების შემწირველი, კომპანიას გახლავთ ოცნების შემწირველი, ის გახლდათ ასევე ახალციხეში გუბერნატორის მოადგილე, მაგრამ აქ ამბავი მხოლოდ ეს არ არის. საგზაო სამშენებლო სამართლო ნომერ 2-ში წილს ფლობს ზოია ბალიაშვილის შვილის მეუღლე და სწორედ ზოია ბალიაშვილი გახლავთ ქონების კომისიის ხელმძღვანელი და ისიც დაეთანხმა იმ ქონების აუქციონის წესით გაყიდვას, რომელიც შემდგომ მისმა შვილმა იყიდა და ასევე ბოლო ეს გახლავთ სახელი თუ არ მეშლება ვახტანგ თაქთაკიძე, ის არის ახალციხის მერის მრჩეველი ფინანსურ საკითხებში და მისმა ბიძაშვილმა იყიდა კიდევ ერთი ნაკვეთი, თუმცა აქ კონკურენცია ნამდვილად იყო. აქედან გამომდინარე რთულია, ხო, ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ეს საკრებულოს დეპუტატები რეალურად შეესრულებენ რეალურად განახორციელებენ კონტროლს. მადლობა. ფაქტები საქმიანობაზეც გითხავთ აუცილებლად, იმიტომ რომ აქაც ახალს ვერაფერს გეტყვით, რეალურად მოგვიწევს გამეორდეთ.
დიახ, აქაც ახალს ვერაფერს ვიტყვით, ისევე როგორც გასულ წლებში, არ ქონიათ მათ არც ერთი წერილობითი ინიციატივა წარდგენილი და მათ საქმიანობაზე, რეალურად სამი ფრაქციის საქმიანობაზე, ჯამში მხოლოდ 2023 წელს დაიხარჯა 866000 ლარზე მეტი, აქედან მაგალითად 319000 ლარი იქნა გაწერილი მათი ხელფასებისთვის, 46000 ლარი იქნა გაწერილი საწვავისთვის, ნუ სატელეფონო კომუნიკაციისთვის 2500 ლარი და მგონია რომ რეალურად საქმიანობის შესაბამისი უნდა იყოს ის ხარჯი, რასაც ბიუჯეტის ფლანგვა, იმიტომ რომ მინიმალური შედეგი მაინც უნდა იყოს, ხო, რეალურად. ნუ ყოველ შემთხვევაში ასეთი მოლოდინი არსებობს, როდესაც სახელმწიფო ბიუჯეტს იყენებს, ვთქვათ, ფრაქცია, რომ რაღაც შედეგი უნდა დაიდოს. თუმცა ხედავთ, რომ ასე მცირე ბიუჯეტიანი მუნიციპალიტეტი ახალ ცხედა, იხარჯება ასობით ათასი ლარი და შედეგი არ იდება. და ეს ხდება არაპირველად, არამედ ვთქვათ, საფრთხის ტრადიციად ჩამოყალიბდა. მე მართლა მაინტერესებს, აი მართლა მაინტერესებს, აი ფრაქციები საერთოდ მართლა მაინტერესებს, აი რას აკეთებენ, აი როგორც ფრაქცია ამას გულისხმობ, იმიტომ რომ ისინი ამ ხელფას ხო იმიტომ იღებენ, რომ არიან ფრაქციის თანამდებობის პირები, ხომ? კონკრეტულად ფლანგვას ასევე მე ვერ დავაკვალიფიცირებ, იმიტომ რომ მე არ ვარ იურისტი, მაგრამ არარაციონალური რომ არის მათ საქმიანობასთან შედარებით გაწეული ხარჯი, ეს ვფიქრობ, რომ ცალსახა. და ასევე კითხავთ საკრებულოს დეპუტატების მიერ შევსებულ ანგარიშებს, წლიურ ანგარიშებს, რომლებიც წესით საჯარო უნდა იყოს და მოქალაქეები ეცნობოდნენ რა საქმიანობას ეწეოდა მათი მერთმე არჩეული დეპუტატი წლის განმავლობაში. საინტერესო არის, რამდენად აუმწურავია ეს ანგარიშები და როგორია მათი შევსების ტენდენცია გამოვლენილ ქვემოკლებამ. დიახ, ცალსახად უარყოფითად ფასდება ჩვენი მხრიდან და ეს არ არის მისაღები, რომ 29 დეპუტატიდან 7 დეპუტატი, რომელიც ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი გახლავთ, ისინი არ ავსებენ ანგარიშებს, მათ კანონი ავალდებულებს, რომ მოსახლეობის წინაშე წარსდგნენ ანგარიშით, ანგარიში ჩაგვაბარონ ჩვენ მოქალაქეებს, თუმცა ისინი ამას არ აკეთებენ. 32 დეპუტატი ავსებს ანგარიშს, მართველი პარტიის აბსოლუტურად ყველა დეპუტატი მათ შორის, და აქ ცუდი ის არის, რომ რეალურად მხოლოდ 11 დეპუტატი უთითებს ჯამში მისი ჩართულობით მოღვარებულ 35 საკითხზე, ოღონდ ამ 35 საკითხიდან რეალურად 15 საკითხი ერთმანეთს ემთხვევა. კიდევ ერთი დეპუტატები წერენ, რომ აი ჯამში მათ გამართეს 167 შეხვედრა, მაგრამ აი მაგალითად დეპუტატი სიმონ გელაშვილი იმ 8 შეხვედრას უთითებს, რომელიც სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გამართა, რაც შესაძლოა თავისი ჩართულობით გამართა და დაორგანიზებაში მიხმარ, მაგრამ ეს აბსოლუტურად ისეც გამართებოდა ეს შეხვედრები, რომ არა დაუშვათ, ხო, ისეც გამართებოდა ეს შეხვედრები, იმიტომ რომ სხვანაირად ინიციატივით არ ხდება სოფლის მხარდაჭერის. მადლობა რომ მომეშველეთ. დიახ, დიახ, დიახ. და ასევე საკრებულოში წარდგენილ ჯამში შვიდ წინადადებასთან და ინიციატივაზე მხოლოდ 4 დეპუტატი უთითებს და ესენი გახლავთ: დავით ტაბატაძე, ამბარცუმ ბაბოიანი, ორივე საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეები არიან და ასევე ოპოზიციური პარტიის დეპუტატები მარინია ბულაძე და ტარიელ ტაბატაძე. მადლობა. საკმაოდ ვრცელი იყო, მიუხედავად დამალული საჯარო ინფორმაციისა თქვენს მიმართ, თქვენი ანგარიში და საინტერესო არის ასევე რეკომენდაციები, რომელიც მოამზადეთ და წარუდგინეთ საზოგადოებას, როგორ შეუძლია საკრებულოს გააუმჯობესოს მისი საქმიანობა და აღმოფხვრას ის გამოწვევები, რაც ამ კვლევამ გამოაგვია, რომ კიდევ ერთხელ დგას მათი დღის წესრიგში. დიახ, სულ ერთი წინადადებით შემიძლია ვთქვა, რომ თუ რეალურად საკრებულო შეასრულებს იმ ფუნქციას, რაც მას კანონით ევალება, მგონია რომ ძალიან ბევრი საკითხი მოგვარდება მუნიციპალიტეტში და თუ იქნება ნება რეალურად იმის, რომ რეალურად თუნდაც ქართული ოცნების დეპუტატები იყვნენ ჯანსაღი, ესე ვთქვათ, კრიტიკის გამტარებლები, მგონია რომ აბსოლუტურად სხვა სურათი გვექნება,
ასევე ჩვენი რეკომენდაცია, რომ ისინი უნდა ზედამხედველობდნენ სახელმწიფო შესყიდვებს, რაც მგონია და რომ ცალსახად ასე არ არის და ასევე ანგარიშვალდებულება აქვს თვითონ საკრებულოს, რომ ისინი საჯარო ინფორმაციას პროაქტიულად აქვეყნებდნენ, თუნდაც იგივე საკრებულოს ხდომის ოქმები 10 დღის ვადაში ქვეყნდებოდეს საჯაროდ, რასაც არაკეთებენ, აღარ ულაპარაკობთ ჩვენ იმაზე, როდესაც საკრებულოს წერთ, ვთხოვთ ინფორმაციას და ამას არ გვაძლევენ. მადლობა დიდი. ჩვენს ვაყურებასთან სმენელს შევახსენებ, რომ საუბრობდით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევაზე, რომელიც ახალციხის საკრებულოს 2023 წლის საქმიანობას ეხებოდა. სტუმრობდა თამნაუჩიძე, ორგანიზაციის ახალციხის ოფისის კოორდინატორი. კიდევ ერთხელ მადლობა საინტერესო საუბრისთვის, თამნა. მადლობა და იმედი მაქვს, რომ მომავალ წლებში უკეთეს ანგარიშს წარმოადგენ საზოგადოებას. მადლობა, შევხვდებით მომავალ კვირას.